მე-20 რიცხვის, ეს არის 97 სამ უნიდან 103 სამ უნის ჩათვლით. გამოვწიო ეს. სამ უნი 97. იახვე უფალი მეფობს, იხინოს ქვეყნიერებამ, გაიხარონ უამრავმა კუნძულებმა. ღრუბელი და ნისლია მის ირგვლივ, სიმართლით და განჯით არის წარმართული მისი ტახტი. ცეცხლი იარება მის წინაშე და ედება ირგვლივ მის მტრებს. განათებენ მისი ელვები სამყაროს, ნახავს და შეშინდება ქვეყანა. მთები ცვილივით დადნებიან იახვე უფლის წინაშე, მთელი ქვეყნიერების უფლის წინაშე. ცანი ღაღადებენ მის სიმართლეს და ყველა ხალხმა იხილა დიდება მისი. შერცხვება ყველა, ვინც ქანდაკებას ემსახურება, ვინც ტრაბახობს კერპებით. მუხლი მოიდრიკეთ მის წინაშე ვითომ ღმერთებო. მოისმენს და გაიხარებს სიონი და ილხენენ იუდას ასულები შენთა სამართალთათვის, იახვე უფალო. რადგან შენ, იახვე უფალო, უმაღლესი ხარ მთელს ქვეყნიერებაზე, მეტისმეტად აღზევებული ყველა ღმერთებზე. იახვე უფლის მოყვარულნო შეიძულეთ ამპარტავნება, ის იცავს მის წმინდათა სულებს ბოროტთა ხელიდან იხსნის მათ. შუქი იღვრება მართალთათვის და გულით წრფელთათვის მხიარულება. იმხიარულეთ მართალნო იახვე უფლის მიმართ და ადიდეთ მისი წმინდა ტაძრის სახსენებელი. ფსამუნი 98. უგალობეთ უფალს ახალი გალობა, რადგან სასწაულები მოიმოქმედა. იხსნა იგი მისმა მარჯვენამ და მისმა წმინდა მკლავმა. განაცხადა იახვე უფალმა ხსნა მის მიერ ხალხთა თვალწინ გადაშალა მისი სიმართლე. გაუხსენა თავისი წყალობა და ჭეშმარიტება ისრაელის, იაკობის სახლს. ნახა დედამიწის ყველა კუთხემ შველა ჩვენი ღმერთისა. შეხ-გაღადეთ იახვე უფალს მთელო ქვეყნიერებაო, შემოძახეთ და აქეთ და უგალობეთ. უგალობეთ იახვე უფალს ქნარით და საგალობლის ხმით. რქითა და ბუკის ხმით შეხ-ღაღადეთ მეუფეს იახვე უფალს. ახმაურდეს ზღვა და მისი სავსება, მსოფლიო და მისი მკვიდრნი. მდინარეებმა ტაში შემოჰკრან, მთებმა ერთად იმხიარულონ. იახვე უფლის წინაშე, რადგანაც მოვა ქვეყნიერების განსაჩილად, განიკითხავს მსოფლიოს სიმართლით და ერებს სისწორით. ფსალმუნი 99. იახვე უფალი მეფობს, შეწუვდნენ ერები, ის ქერუბიმებზე ამხედრებული, ირყევა ქვეყანა. იახვე უფალი დიდია სიონში და მაღალი ყველა ხალხზე. ისინი აქებენ შენ სახელს დიდსა და საშიშს, წმინდაა იგი. და სიძლიერეს მეფისას, რომელსაც სამართალი უყვარს. შენ დაამკვიდრე სისწორე, სამართალი და სიმართლე შენ და შენ სრულყავ იაკობში. აღამაღლეთ იახვე უფალი, ღმერთი ჩვენი და თაყვანი ესცით მის ფეხთა საყრდენს, წმინდაა იგი. მოსე და არონი მისი მღვდელთა შორის და სამუელი მისი სახელის მსხმოებელთა შორის. ისინი მოუხმობენ იახვე უფალს და ის უპასუხებს მათ. ღრუბლის სვეტიდან ელაპარაკა მათ, დაიცვეს მისი მოწმობანი და წესდება მათთვის მიცემული. იახვე უფალო, ღმერთო ჩვენო, შენ უპასუხებდი მათ, მიმტევებელი ღმერთი იყავი მათთვის და აგრეთვე შურის მაძიებელი მათი ნამოქმედარის. აღამაღლეთ იახვე უფალი და ღმერთი ჩვენი და თაყვანი ესცით მის წმინდა მთას, რადგან წმინდაა იახვე უფალი ღმერთი ჩვენი. ფსალმუნი 100. ფსალმუნი სახოტბო. შეხღაღადეთ იახვე უფალს მთელო ქვეყნიერებაო, ემსახურეთ იახვე უფალს სიხარულით, მიდით მის წინაშე სიმღერით. უწყოდეთ, რომ იახვე უფალი ღმერთია, მისი შექმნილები ვართ და არა ჩვენი, მისივე ხალხი ვართ და ცხვარი ვართ მისი სამწყსოსი. შედით მის კარიბჭეებში ხოტბის შესხმით, მის ეზოებში ქელვადიდებით. მადლობა შეცდით მას, ადიდეთ სახელი მისი. რადგან კარგია იახვე უფალი, საუკუნოა წყალობა მისი და თაობიდან თაობამდე ჭეშმარიტება მისი. ფსალმუნი 101. დავითის ფსალმუნი. წყალობით და სიმართლით ვიმღერებ, შენ გიგალობებ იახვე უფალო. ვიფიქრებ უბიწო გზაზე, როდის მოხვალ ჩემთან? ვივლი ჩემი გულის უბიწოებით ჩემს სახლს შორის. თვალწინ არ დავიყინებ არაფერ უკეთურს, დანაშაულებრივი საქმე მოვიძულე, არ მომეკარება. მრუდე და გარყვნილი გული შორს იყოს ჩემგან, ბოროტს არ მინდა ვიცნობდე. თვისი მოყვასის ფარულად მაბეზღარს ამოვწყვეთ, ამპარტავან თვალსა და გაუმაზღარ გულს ვერ ავიტან. თვალს დავიჭერ მართლებზე ქვეყნისა, რომ დასხდნენ ჩემთან, ვინც უბიწოების გზით იარებოდა, ის მემსახურებოდა მე. ვერ დამკვიდრდება ჩემს სახლში სიყალბის მქმნელი ტყუილის მოლაპარაკე, ვერ დაიფუძნება ჩემს თვალწინ. დიდილობით ამოვწყვეთ ყველა ბოროტს ქვეყნისას, რომ გადაშენეს იახვე უფლის ქალაქიდან ყოველი მოქმედი სიმრუდისა. ფსალმუნი 102. ლოცვა გლახაკისა, ოდეს იტანჯება და იახვე უფლის წინაშე გადმოღვრის თავის გულის ნათებს. იახვე უფალო, ისმინე ჩემი ლოცვა და ჩემი ღაღადისი შენთან მოვიდეს. ნუ დაფარავ შენ სახეს ჩემგან ჩემი გაჭირვების ჟამს, მომაბრყარ ყური, რომელ დღესაც მოგიხვევ, სწრაფ მიპასუხე. რადგან გაქრნენ კვამლივით ჩემი დღეები და ჩემი ძვლები ვარვარებს, როგორც კოცონი. დაჭკნა ბალახივი და გახმა ჩემი გული, რადგან დამავიწყდა ჩემი პურის ჭამა. ჩემი კვნესის ხმისაგან მიჰკვრია ჩემი ძვლები ჩემს ხორცს, დავიმსგავსე უდაბნოს ვარხვს, გავხდი ვითარცა ბუკიოდ ნანგრევებში. უძლო ვიქმენ და ვზივარ ვითარცა ეული ჩიტი სახურავზე. ყოველ დღე მლანძღავენ ჩემი მტრები, ჩემი განმანქიფებლები მე მიფიცავენ. რადგან ნაცარი პურივით ვჭამე და ჩემი სასმელი ცრემლივით შევაზავე. შენი რიცხვისა და გულისწყრომის გამო, რომ ამიყვანე და დამანარცხე. ჩემი დღეები გადახრილი ჩრდილივითაა და მე ბალახივით ვხმები. შენ კი, იაჰვე უფალო, საუკუნემდე იარსებებ, შენი სახსენებელი თაობიდან თაობამდე. შენ კი აღზრდი და შეიწყალე სიონი, რადგან ჟამია, როცა შეიწყალე მას, რადგან მოვიდა საათი. რადგან უყვართ შენს მორჩილებს მისი ქვები და მისი მიწა ენანებათ. შეეშინდებათ წარმართ იაჰვე უფლის სახელისა და ყველა ამქვეყნიერ მეფეს შენი დიდებისა, რადგან აღაშენებს იაჰვე უფალი სიონს, გამოცხადდება თავისი ღირსებით. მოხედავს ლოცვას გულმოდრეკელთა და არ დაამცირებს მათ ლოცვას. დაიწერება ეს მომავალი თაობისთვის და ხალხი, რომელიც გაჩნდება, ადიდებს იაჰს. რადგან მან გადმოხედა თავისი წმინდის სიმაღლე და რადგან იაჰვე უფალმა ციდან მოიხილა ქვეყანა, რომ მოესმინა კვნესა პატიმრისა, გაეთავისუფლებინა სიკვდილის ძენი, რათა აუწყონ სიონს სახელი იაჰვე უფლისა და ქება მისი იერუსალიმს, როცა შეგროვდებიან ხალხები ერთად და სამეფონი იაჰვე უფლის სამსახურებლად. გაასავათა გზაში ჩემი ძალა, შეამცირა დღენი ჩემნი. ვეტყვი ღმერთო ჩემო, ნუ მომტაცებ ჩემს დიდ დღეების ნახევარს. თაობიდან თაობამდეა შენი წლები. უწინ დედამიწა დააფუძნა შენთა ხელთა ნასაქმარია ზეცა. ისინი ჩაივლენენ, შენ კი იარსებებ, ყველანი ტანსაცმელივით დაძველდებიან, სამოსელივით გამოიცვლი მათ და გაქრებიან. შენ კი იგივე ხარ და შენი წლები არ დაილევიან, შენი მორჩილის ძენი დამკვიდრდებიან და შთამომავალი მათი შენს წინაშე წარიმართება. ფსალმუნი 113, დავითისა. ადიდე სულო ჩემო იაჰვე უფალი, მთელო შიგნეულებო ჩემო და მისი წმინდა სახელი. ადიდე სულო ჩემო იაჰვე უფალი და ნუ დაივიწყებ რაც კეთილი გიყო. ის არის შემდობი ყველა შენი ბრალისა, მკურნალი ყველა შენი სნეულებისა. საფლავიდან დამხსნელი შენი სიცოცხლისა, შენი გვირგვინ-დამდგმელი წყალობით და შებრალებით. სიკეთით აღმსვები შენი სიცოცხლის, არწივით განმაახლებელი შენი შეჭაბუკისა. სიმართლეს იქმს იაჰვე უფალი და სამართალს ჰყოფს ყველა ჩაგრულთათვის. აუწყა თავისი გზები მოსეს, ისრაელიათ თავისი საქმენი, შემბრალი და მობიერია იაჰვე უფალი, სიგრძელი და მრავალმოწყალე. არც სამუდამოდ იდავებს და არც საუკუნოდ გაწყრება, არც ჩვენი ცოდვების მიხედვით მოგვაგო და არც ჩვენი ბრალისამებრ გადაგვიხადა. რადგან რაოდენ ცა მაღალია დედამიწაზე, მისი წყალობა ძლიერია მის მოშიშთა მიმართ. როგორც დაცილებულია აღმოსავლეთი დასავლეთისგან, ისე გაგვაშორა მან ჩვენი დანაშაული. როგორც მამა შეიწყნარებს შვილებს, ისე შეიწყნარა იაჰვე უფალმა მოშიშნი მისნი. ვინაიდან უწყის აგებულება ჩვენი, ახსოვს რომ მტვერი ვართ ჩვენ. ბალახივით არის დღენი კაცისა, ველის ყვავილივით აყვავდება, რადგან ქარი გადაუქროლებს და აღარ არის და ვეღარავინ იცნობს მის ნადგომს. ხოლო წყალობა იაჰვე უფლისა უκუნისამდეა მის მოშიშთა მიმართ და მისი სიმართლე შვილთა შვილებზე. მათზე, ვინც იცავს თავის აღთქმას და ვისაც ახსოვს მისი მცნებანი და ასრულებს კიდეც. იაჰვე უფალმა ცაში დაიდგა ტახტი თვისი და მეუფებმა მისი ფლობს ყოველივეს. ადიდეთ იაჰვე უფალი ანგელოზნო მისნო, ძალით ძლიერნო, მისი სიტყვის შემსრულებელნი ემორჩილებიან მის ნათქვამს. ადიდეთ იაჰვე უფალი ყოველნო სპანო მისნო, მსახურნო მისნო, მისი ნების შემსრულებელნო. ადიდეთ იაჰვე უფალი ყოველნი საქმენი მისნი, მისი მეუფების ყველა ადგილას ადიდე სულო ჩემო იაჰვე უფალი.